Ortgeni musikaluri festivali Open Air-ის პირველი დღე თბილისში ფესტივალზე ამ წუთებში მსმენელის წინაშე ბრიტანული ჯგუფი ტაიჩი სვაიზი გამოდის. მთელი დღის განმავლობაში მოწვეულ ჯგუფებთან ერთად ქართველი მუსიკოსებიც გამოდიოდნენ. ცოცხალი შესრულება ღამის 12 საათამდე გაგრძელდება. Festivali kartolma ჯგუფებმა სვანსი ხმა გახსნა. Თბილისი Open Air-ზე ქართულ შემსრულებლებთან ერთად მოწვეული ჯგუფებიც მონაწილეობდნენ. Şimdi simgara uyguları tanıştı, çok battal eksperimenti iko, kuala televizyon sütkarı iko da argi gama uydu. Eksperimenti mi taro halks muayet ona gavuhar da itse ko imgara da aslında şimdi gayet orada tutavarıyım. Tbilisi ara çoğu ile bir kalak ya, mum tuz festivali de mihari ya, rom monatil ya basuydu. Ya... Emoni yok argi ya, ha, espada fer. Asla var ya, emoci ya, raz gavet sit. Dabuy brunda da, var zaliyen damuhtule. Festivali წელს მესამე იმართება. Ორგანიზატორების განცხადებით მსმენელთა რაოდენობა მოლოდინს გადააჭარბა. Მაგარი ამინდია, ძალიან კარგი ხალხია და კიდე ერთხელ, ანუ მსმენელი ჩვენი ფესტივალი, ანუ ჩვენი, არ გულისხმობ ჩვენი, სულ ყველაზე ჩვენი ფესტივალი კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, რომ მუსიკა მართლა ათავისუფლებს. Festivalis პირველი ნაწილი ცოცხალი შესრულება 12 საათზე დასრულდება. მთელი ღამის განმავლობაში კი ქართული და უცხოური ბენდები ელექტრონულ მუსიკას დაუკრავენ. გარდა ამის გამო თბილისის ველზე გამოყოფილია კემპინგის ადგილი, სადაც მსმენელს კარვების გაშლის შესაძლებლობაც აქვს. კარავი გავშალეთ და ვაპირებთ დღეს ახლა დავრჩეთ ალბათ, რა მოვიფიქრებთ. კარავი გავშალეთ და ვრჩებით აქ. შეიძლება დავრჩეთ, კი. ეს კარვები გავშალეთ. Festivalde janro brivat çeşitli არ არის მუსიკის მსგავსად მსმენელთა ასაკიც განსხვავებულია. Festivalde მქონია რომ წელს არის ყველაზე ორგანიზებული და ყველაზე შეკრული. Ძალიან კარგი არის ამჯერად, ცოტა ვიყავით მოსულები და ვერთობით. გვაუნდებთ. Şarşan იყო მგონი და Şarşatsi ნიპოდრომზე და იქაც გაყავდი. Ნო პოეზია ესეთი ჯგუფია რომ მოსასმენად მოვედი დღეს. ყველაზე ზედეთეს მოსასმენად მოვალ. Festivali xol gatilebit bir msmenels elodeba. Ert saatian musikalur programas Open Air-ze legendaruli rock jgupi DDT-she asrulebs.